დღეს აღამოს პირველი რესპუბლიკის მოედანზე აქცია კონცერტი გამართება. ამ აქცია კონცერტს თავისი მიზანი აქვს. ამ მიზნის შესახებ, ასევე თავად კონცერტის შინაარსის შესახებ, ჩვენი ჟურნალისტი ლიზა ციციშვილი გვიამბობს, გვეტყვის ასევე როგორი არის სამზადისი ახლა პირველი რესპუბლიკის მოედანზე. ლიზა, გისმენთ. გიორგი, საღამო მშვიდობის. პირველი მაყურებლები და ალბათ აქციის მონაწილეებიც, ამ უცხოეთი პროტესტის მონაწილეები უკვე მოდიან რესპუბლიკის მოედანზე და საუნდჩეკს, ერთგვა რეპეტიციას გადიან ერთმანეთის მონაცვლეობით, სხვადასხვა ასაკის და ჟანრობრივად ძალიან განსხვავებული მუსიკოსები, რომლებსაც აერთიანებთ ერთი მთავარი მოტივი: ბრძოლა ევროპული მომავლისთვის, იმღირებულებებისთვის, რომელიც მოდის ევროპიდან. ჩვენ გვინდა ევროპაში დაბრუნება, ამბობენ ისინი. და ახლა, როგორც მუსიკოსები, იმიტომ რომ მხოლოდ მოქალაქეობა არ კვარა და ჩვენ მეტი შეგვიძლია, კიდევ ერთხელ გვექნება მთავარი გზავნილები მთელი მსოფლიოსთვის, რომ დიახ, საქართველო და თბილისი არის დღეს ევროპის ცენტრი. როგორც ვიცით, ევროპელები დიდი ხანია, ბოლო ორი თვეა, თბილისს უწოდებენ ევროპის დედაქალაქს. ამ კონცერტში მონაწილეობას მიიღებს ყველა, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ის პროტესტი, რომელიც დაიწყო აპრილის დასაწყისიდან და გრძელდება ახლაც. ამ თვალსაზრისით ეს კონცერტი და საქველმოქმედო საღამო არის პოლიტიკურიც, იმიტომ რომ არის ერთგვარი სოლიდარობის აქციაც იმ ადამიანების დასახმარებლად, რომლებიც გახდნენ რეჟიმის მსხვერპლი ჯერ ქუჩაში, ხშირად ძალადობისას, და შემდეგ მათი საქმეები უკვე ინაცვლებს სასამართლოში, იმ სასამართლოში, სადაც მათ უკანონოდ აჯარიმებენ. სწორედ ამ ჯარიმების გასასტუმრებლად და დასაფარად გროვდება დღეს თანხა ამ კონცერტს ტელეკომპანია ფორმულა შემოგთავაზებთ. მანამდე კი მე შემოგთავაზებთ იმ მონაწილეებთან ჩაწერილ ინტერვიუებს, ფრაგმენტებს, რომელიც დღეს კონცერტის დაწყებამდე ჩავწერეთ. პირდაპირი გაგებით შეიძლება ჩვენ ძალადობის მსხვერპლები არ ყოფილვართ ახლა ამ დღეებში, მაგრამ მე ვთვლი მსხვერპლად თავს, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ნაწილი ვარ, ამ ქვეყნის შვილი ვარ და დღეს თუ არ დავიცავით ის ხალხი, ვინც პირდაპირი გაგებით ძალადობის მსხვერპლია, ხვალდეგ ეს ჩვენ ვიქნებით, ჩვენი ოჯახის წევრები იქნებით. ჩვენი ქვეყნის კოლაფსის უფლებას არ მივცემთ, როგორც ჩვენ წინათაობას და იმის წინათაობას და კიდე იმის წინათაობას არ მივცია მტრისთვის ამის უფლება. ადრე ჩავწერე, ჩემი დიდებებია ფრანგი არის, მადლენი, და რაღაც ვლაპარაკობთ უბრალოდ და ამ ლაპარაკის დროს ტელეფონით ჩავიწერე ეს საუბარი. და ამ საუბარში დიდი საუბარი იყო, მაგრამ ამოვჭერი ერთი მომენტი, როცა ლაპარაკობს ამ საქართველოზე და კავკასიაზე და ამ ჩვენ კულტურაზე და ამ ყველაფერზე, და რაღაცნაირად დავინახე ეს, რომ შეიძლება და გამოყენება მუსიკაში. და მე ერთად მე და ბექამ კომპოზიცია დავასრულეთ ისე, რომ ხოლმე თავარი ის და დავარქვით ტრანსკავკასია. არ არის არც ერთ შემთხვევაში იმის დრო, რომ ყურები ჩამოყაროს ხალხმა პირველ რიგში, სუმაგას ვამბობ, იმიტომ რომ ეხა იწყება თავარი ბრძოლა. ეს რაღაცა გასაგებია, რუსული კანონი მიიღეს, მაგრამ ამ რუსულ კანონთან ერთად იმდენი ნაკლი გამომჟღავნდა, რაც ვიცოდით მანამდე, მაგრამ ეხა უკვე რაღაცნაირად ხელი მოეწერა ამ ყველაფერს, რომ კიდე რამდენი პრობლემა ჰქონია თვითონ ხელისუფლებას, ყველაფერი ნათელი გახდა. ამ კონცერტში მონაწილეობას ღებულობენ სხვადასხვა ასაკის და სამხედველობის და ჟანრითაც განსხვავებული მუსიკოსები, მათ შორის ბეკა გოჩიაშვილი, რომელიც ნახეთ ახლა, ასევე თემურდია სამიძე, სხვადასხვა ჯგუფები, ლაუდსპიკერი, ჯგუფი წერილი გზა, მათ შორის ლელა წურწუმია, მერაბ სეფაშვილი, რობი კუხიანიძე და სხვადასხვა. მე მგონი ძალიან საინტერესო მუსიკალური საღამო გველი, საღამო საქართველოზე, მუსიკალური თვალსაზრისით საქართველოზე ვუამბობთ მთელ მსოფლიოს, რა შეუძლიათ ქართველ ხელოვანებს, გარდა იმ რომ მიიღონ მონაწილეობა მანიფესტაციებში. და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ საზოგადოებას, რომ ახლა ისევ გაერთიანების დროა, მოცემული იქნება ანგარიშის ნომრები, ტელეკომპანია ფორმულა წარმოგიდგენს სრულ ტრანსლაციას ამ კონცერტის, და მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანების დასახმარებლად, ვინც ყველაზე მეტად დაჩაგრა რეჟიმმა, ძალიან ბევრი ფული შეგროვდება. მადლობა უთხრათ ლიზა ციციშვილს. ეს ისჩვიათი შემთხვევა, როცა სიამოვნების მიღებასთან ერთად ჩვენ სამოქალაქო სოლიდარობის აქციაში, აქტში შეგვიძლია მივიღოთ მონაწილეობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს კონცერტი დღეს საღამოს პირველი რესპუბლიკის მოედანზე გამართება. შთამბეჭდავია ჩამონათვალი იმ არტისტების, ბენდების, ჯგუფების, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ საქველმოქმედო აქცია კონცერტში, და ჩვენ მის ტრანსლაციას პირდაპირ ეთერში მთლიანად შემოგთავაზებთ.